ჩვენი თუ დიეტაზე ყავს, თუ ზედმეტი წონა არ მოგამოემატოს. ზედმეტი რა, ამის ნორმალური წონა იქნება 85 კილო. არა, რა 85 კილო, თუ 75 კილოა, ბრატ. ლომა? კაი მაში, კაი და. დიდი არა ჩემი ძანც. თან დედალია რა. აი მაში, კაი, კაი. ჩედი მაშკა ხო წავედი სახლში შედა არ გიყიფავს ესე იგი კაი ბიჭი არის მაშ წამო მაშ კაი ბიჭი კაი ბიჭი მაშო მაშო კაი მაშო მაშო რა ტვაშნია? მარტო კორმზე არ ყავს. აბა რა, ინტერიერი 1914 წელი. მაშკა, კარგი ბიჭია, ლომა, კაი მაშკა, კაი. შეზე უფროსია, მამალია, პატივი ეცი, всё. ამოსთაი პატარა ტიპი. კოი მუშო, კოი გუგუ მუშო. კოი მუშო, კოი კოი. პატარო, მაშკა, მაშო. კაი მაშო, კაი მუშო, კაი მუშო, всё. მე გაატრაკე მაგარი, всё. გევას არა ჩემი? მაში. ხედავ როგორ მოეწონე მაში კაც რომელიც ერყევა ქართულ ნაგაზებში ამას ხედავ როგორ მოეწონე